ქორელის სამოქალაქო აქტივისტი ლექსო ვალიაურის მიმართვის საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ადმინისტრაციულ საქმეთა წარმოება დაიწყო. კერძოდ ვალიაური იმ ყალბი ანგარიშების ავტორების დადგენას ითხოვს, რომლებიც სოციალურ ქსელში მისი სახელით მოქალაქეებს სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებენ. ლექსო ვალიაურის თქმით, რამდენიმე ადამიანს მესენჯერში წერილები მიუვიდა პირისგან, რომელიც სახელად ალექსანდრე ვალიაურს იყენებდა. შექმნილი ყალბი ანგარიშიდან მოქალაქეებს უმძიმესი სიტყვებით აგინებენ. ვალიაური ამბობს, რომ ამ ცდილობენ მის წინააღმდეგ აგრესიის პროვოცირებას. მისი განმარტებით მსგავსი ტიპის საბოტაჟი 2021-2022 წლებში ხდებოდა, რის გამოც მაშინდელ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს მიმართა, რათა დამნაშავეები გამოევლინათ. უკვე მე რამდენად ფიქსირდება ჩემს წინააღმდეგ საბოტაჟი, რომელიც ხორციელდება სოციალური ქსელებისა და ინტერნეტის გამოყენებით. ამ შემთხვევაში ფიქსირდება შემდეგი ფაქტი, რომ ჩემი სახელი და გვარის მქონე აკაუნთი არის შექმნილი Facebook-ზე, რომელიც როგორც აღმოვაჩინეთ, უკვე წელიწადზე მეტია მოქმედებს და ამ პერიოდის განმავლობაში ეს ანკეტა ისახავს მიზნად, რომ საზოგადოებაში მათ შორის ძალიან ცნობილ პიროვნებებზე განხორციელდეს შეურაცხმყოფელი და მუქარის შემცველი ტექსტების გაგზავნა. ძალიან საგანგაშოდ გამოიყურება უშუალოდ შინაარსები, ოჯახებისა და შვილების განადგურებით ემუქრებიან ადამიანებს, ემუქრებიან აგინებენ და ჩავთვალე მას შემდეგ, რაც ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ აღნიშნული ქმედება მიმდინარეობდა, ჩავთვალე საჭიროდ, რომ მიმემართა პოლიციისათვის, სამწუხაროდ გამომდინარე იქიდან, რომ სამართლებრივად არის ესეთი პრაქტიკა, რომ თუ უშუალოდ ჩემს მიმართ არ განხორციელებულა ზეწოლა და შანტაჟი და შეურაცხყოფელი ტექსტები, სამწუხაროდ ამის გამო არ აღიძვრება სიცხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს დროებით ადმინისტრაციული საქმის წარმოება. ასეთ სიტუაციაში, რადგან ვიცით, რომ მსგავსი საქმეების გამოძიება ნაკლებად ეფექტურად ხდება და ამას ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორები გააჩნია, ერთადერთი პრევენცია მოქალაქეებისთვის, რომლებსაც მსგავს მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, ჩემს მსგავსად აქვთ შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება მეტად გაახმაურონ ფაქტი, იმიტომ რომ რეალურად საფრთხე არსებობს იმის, რომ სრულიად უადგილოდ, სრულიად უდანაშაულოდ ადამიანი, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, რომ მისი სახელით სხვა პიროვნებებს აყენებენ შეურაცხყოფას, შეიძლება აღმოჩნდეს აგრესიისა და დევნის ობიექტი და ამას შეიძლება ძალიან მძიმე შედეგებიც მოხდეს.